მუზეუმი ძალიან კარგი იქნება და დიდებული ადგილი აქვს შვენიერი რეკრეაციული ზონაც არის და თუ მიეხედება თელაველები მივესალმები თავ საქმეს რა ვიცი ფიქრობ რომ კარგი იდეა გიგოს გორაზე მუზეუმის გაკეთება და ეს აუცილებლად უნდა განხორციელდეს ჩემი აზრით როგორც რიგით თელაველისთვის ძალიან კარგი იქნება თუ მუზეუმი გაკეთდება გიგოს გორაზე ვინაიდან ეს იქნება ტურისტებისთვის ერთ-ერთი მიმზიდველი ადგილი მე ასე ვფიქრობ